საერთაშორისო დაწესებულების როგორც ჩანს და ახლა რაღაც შეცვალეს ფორმები, იმიტომ რომ კარგად აუხსეს ევროპელებმა და ამერიკელებმა, მაგრამ თავკასულ რუსულ ლიტერატურას უკრაინა მაინც არის ორ მაგალითი, ამ ქალბატონის მაგალითზე, რითი მთავრდება ესეთი სახის კამპანიები და პროკურატურის ასე გამოყენება. ცუდად მთავრდება, ცუდად, ჩემირჩევაა და უმეტეს პროკურატურის მხრიდან, რომელსაც მართავს კაცის კაცი, ფარცხალაძე მართავს, ჩორლი ხაჩაღია და მთავრობის მხრიდან, რომელსაც მართავს კაცის კაცი, ხა კაცის კაცი რა უნდა იყოს, რეალურად მართავს სხვა და სხვას ქვია მთავრობის თავმჯდომარე. ასე რომ ამ პროცესს არ აქვს არანაირი ლეგიტიმურობა და ჩვენ მე კიდევ მაგ ძალიან ბევრი საქმე იმისათვის რომ სისულელეზე ხარჯოთ.